Шимшилобис мерве дгэ ланчхучи акциис монацилеби адгилобриви хелисуфлебис да президентис гададгомис мотховнит ерт куйразе метия шимшилобен акциис монацилебма михаил саакашвилис гададгомис мотховнит хелмоцеребис шегровебац даицхэс им шемтховаши ту мат мотховнебс ар гаитвалисцинебен акциис монацилеби шимшилобис гагзелебас да масштабур акциебс гегмавен адгилобриви хелисуфлеба агнишнил фактсе комментарс аракетэбс იგივერჩება ჩვენი მოთხოვნები გადადგეს, ეს კურავა გადადგეს. საკრებულოს თავმჯდომარე, გუბერნატორი და პრეზიდენტი სააკაშვილი. მოთხოვნები არ დაკმაყოფილ და იმ შემთხვევაში რას აპირებთ, როგორ განაგრძობთ აქციებს? აუცილებლად გადავართ უფუნკად, ხშრალ შიმშილზე და გადავინაცვლებთ უახლოს ხელმძღვანელობას, შეიძლება შემიწაჩე. მქონდა ჩვენ კიდევ ერთი ასეთი მოთხოვნა, რომ უკრავ მოსილების შეკვეცა პრეზიდენტის და რამდენადაც გავიგეთ, ნაციონალური მოძრაობის პრეზიდენტი დათვლით იმას მიხეილ სააკაშვილს და უფლებებს იკვეცავს თავისი სრულია ეს და მე მგონი ეს ერთ-ერთი წინადადგმული ნაბიჯი იქნება თავისი განცხადებიდან გამომდინარე.